მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი Monolith Records-ი. დღეს კიდევ ერთი სიახლე გვაქვს. ჩვენი პარტნიორების სია შემოუერთდა ბარი 1896. ძალიან კარგი გარემოა, სასიამოვნო ვაიბის მქონე, მე ვფიქრობ, მათ შორის ამ ბარში კეთდება ხოლმე სხვადასხვა პროექტები, ივენთები, სხვადასხვა არტისტები უკრავენ. ფიქრობ, რომ არინანებთ მოხვიდეთ, გაეცნოთ გარემოს და შესაბამისად თქვენ თვითონ შეაფასოთ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ლუკა ლომჯარია და საკმაოდ საინტერესო საკითხებზე ვისაუბრებთ ბატონ ლუკასთან. გამარჯობა, როგორ ხარ? მიოდი. თავს როგორ ბრძნობ? კარგად, პირიქით, მადლობა მოწვევისთვის, თუნდაც გუნს. მე ვის მიმართ ყოველწლიურად დამოკიდებულება ყოფილიყოს. იოთ. ქონია შეხება და არანაირად სამის ხორფი. გასაკრიტიკებელი და კრიტიკა არ არის ცუდიანი, ბევრი ცუდად იღებს. სამწუხაროდ კრიტიკას, მაგრამ ჩანსაკი კრიტიკა კარგი არის და აუცილებელიც არის. სამწუხაროა, რომ ძალიან ბევრი იჩაგრება, ბევრ ადგილას თან და ეს ახლობლობის გამო იჩაგრება. შანსის მიცემაზე აქვს საუბარი, რთული, ნაბიჯის გადადგმა უჭირთ, ესე რომ ვთქვათ რა, ცუდად არ მინდა გამომივიდეს. მე ვიცი, მაგალითად მოქცევის წესები. შენი აზრით არტისტებს კლუბის ადმინისტრაციის, გარემოს და ადამიანების მიმართ გვაქვს თუ არა წესები? მინდა გკითხო, ჩემი ინფორმაციით ამ სფეროში ახალი ხარ და მაინტერესებს შენი გამოცდილებების შესახებ, იმიტომ რომ საკმაოდ მაგალ ლეველზე ხარ ამ დროისთვის, ბევრი რამის უკეთება შესაძლებელია, მაგრამ იქ სადაც შენ ხარ, ბევრს უნდა რომ იყოს მაგ ადგილას და ეტაპობრივად სხვადასხვა თემებს, ზოგად თემებსაც შევეხოთ. საიდან იწყება შენი მუსიკალური კარიერა კონკრეტულად? კი ბატონო, ერთი წელია, რაც ამ სფეროში ვარ, დიდი დრო არ არის გასული. დავიწყე 303 ჰერცში, DJ-ინგის კურსი გავიარკვე ჯაბარიძესთან. ამის შემდეგ იყო ოფენდექები, ძირითადად გარკვეული პერიოდი რაღაც 2 თვე, 3 თვე და რაღაც ამ ოფენდექების მერე წამოვიდა ინტერესი სხვადასხვა ბარებიდან, ივენთებიდან, მათგიებიდან და რაღაც ესე ეტაპობრივად, ესე ვთქვათ, მამაე მიეწყო ყველაფერი რა. რაღაც სკრივ გამარსებაც არის, საჭიროა ნებისმიერ სფეროში გამარსება, მაგრამ თავარი მაინც ის არის, რომ საქმე გიყვარდეს და ყველაფერი მიცე ამ სფეროს. ზოგადად ყველა საკითხში ეგრე არის, რომ მეჩვი მომზდებ, შანსები იზრდება იმის, რომ გაგიმართლოს და უფრო წინ წახვიდე. მუსიკის სიყვარული ბავშვობიდან მაქვს, ყოველთვის ჰქონდა ესე რაიმე ინსტრუმენტთან არ მქონია ნაბეჭი ხება. ძალიან მიყვარდა და ჩემს ყოველდღიურობაში იყო ყოველთვის რა და აქედან დაიწყო ყველაფერი და გარკვეული პერიოდი ფეგუს ამაშოვდი და მაგ კარიერის შემდეგ მინდოდა ისეთი საქმისთვის მომკიდახები, რომელიც ძალიან მიყვარდა და მიზიდავდა რაც სიამოვნებას მომავალ. სადაც უფრო მეტად ხედავდი ჩემ თავს. და არ შემცდა ვარ ძალიან გვაყოფილი ვარ გარკვეული პერიოდით, მაგრამ ძალიან დიდი გზა არის ჯერ გასავლელი. ეს არის რავი საქმის ალბათ რა ვიცი 5% გაკეთებული შეჭი. შენიერი. ეცი როგორი მომენტი არის, ჩემი შეხედულებაც მინდა რომ გაგიზიარო რა. ხომ ეს მის ცხოვრებაში შეიძლება სხვა რაღაცებით იყო დაკავებული, მაგრამ იდეაში პიროვნებას სადაც უფრო მეტად ხედავ საკუთარ თავს, შესაბამისად სურვილიც გიჩნდება რომ ამ კონკრეტული მიზნისთვის რაღაცები გააკეთო რა. მოკლედ წინა რამოდენიმე პოდკასტის კომენტარის იდეა მინდა გითხრა, ეს რაღაც დაგვიწერეს რომ არ დავასახელებ კონკრეტულად ვიზე იყო საუბარი, მაგრამ ეს არტისტიო და კიდევ ბევრი სხვაო სწორ დროს და სწორ ადგილას მოხვდაო და შესაბამისათო მათი კარიერული ზრდაცო ამან განაპირობაო რა. მე მესმის რომ ეს შეიძლება რეალური იყოს და არის კიდევაც, მაგრამ აი შენთან მიმართებაში როგორ იყო? როგორ ფიქრობ, სწორ დროს და სწორ ადგილას აღმოჩნდი თუ ამისთვის პიროვნული შრომის ჩადება მოგიწია უფრო მეტის, ვიდრე რასაც კონკრეტული ეს სიტყვები მოიაზრებს, რომ სადღაცას მოხვდე და ამის ხარჯზე გაიზარდოს შენი კარიერის დონე მაგალითად. კი ბატონო. მოგულახდი იქნები ბოლომდე და
სუსტად რაც ვთქვი, ძალიან ბევრს ნიშნავს, ანუ სწორ დროს, სწორ ადგილას. მაგრამ მე იმას არ ნიშნავს, რომ გამორიცხო რაღაცა შრომა და რა ვიცი, ის ენთუზიაზმი და სიყვარული ამ საქმისადმი. ანუ ორივე უნდა იყოს ერთმანეთთან თანხვედრაში. ანუ შეიძლება რაღაც 2 წელი დაგჭირდეს, შეიძლება 3 წელი დაგჭირდეს. შეიძლება მე 1 წელი დამჭირდა და ნუ რაღაც დონეზე ავედი და შეიძლება 3 წელში სხვა არტისტი ავიდეს ბევრად მაღალ დონეზე. ანუ კი რა არის ძალიან კარგი არის რაც უფრო მალე ხდება, რა თქმა უნდა, სასიამოვნოა, მაგრამ ნუ სიტყვაზე რაღაცა პერიოდი თუ გაიწედა და გაგრძელდა, იგი მას არ ნიშნავს, რომ რაღაცა არასწორად კეთდება, ან არ შრომობ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ სწორ დროს, სწორ ადგილას ჩემი აზრით მაინც ძალიან მნიშვნელოვანია. უფრო სულ სხვა რა. კი, თავისთავად რა, იმიტომ რომ რაღაცა ესე რომ ვთქვათ, სხვანაირ ბის გაზრდას და სხვანაირად აი რაღაცა ხელს რო კრავს და ინერციით რომ მიდიხარ უკვე, აი რაღაცა ეგეთი მომენტი არის რა. ანუ რაღაცა უფრო სხვაზე უფრო მალე ადიხარ რაღაცა ეტაპზე. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ მე მოდუნდე რაღაცა მოეშვა პირიქით უფრო მეტი და მეტი და ეს უნდა იყოს მოტივაციის. ანუ არ უნდა გაჩერდე ნებისმიერ შემთხვევაში, საიდან დაიწყებ მაგას უკვე არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა რა. თავისთავად. უბრალოდ შესაბამისად თუ სწორად და სწორ ადგილას მოხვდები სწორ დროს, უფრო მეტი პრივილეგიები შეიძლება ისარგებლო რა. ხო, ანუ რაღაცა ეტაპებს გადაახტები, რაც აი ეს უხეშად რო ვთქვათ, წლავებად მიჩნევა რა, ანუ რაღაც მომენტში წვალდები მაინც და ნუ გიწევს რაღაც აი ეს მომენტები. ასეთი გავლილი გზა უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თითქოს იცი რა სრთულეებს შეიძლება შეხვდე და შესაბამისად იმუნიტეტსაც გამოიჩინო. ანუ კონკრეტულად ამ სფეროში ესე რომ ვთქვათ, იყო ნუ რაღაც ისეთი მომენტები და დღემდე არის რომ რაღაცა მაქვს რაღაც, მაგრამ საწუწუნო მაინც არ არის, მაგრამ ნუ აი სიტყვაზე ფეგურთიდან გამომდინარე რაღაც ცხოვრების რაღაც ეტაპზე ქონია ნუ ისეთი ისა გამოვირო, ანუ ძალიან დიდი შრომა, ძალიან ბევრი იმედგაცრუება რაღაცა, მაგრამ აი იქ არ გამოვიდა და რა იმ პერიოდში არ გამოვიდა კონკრეტულში და გამოვიდა აქ. და ნუ ეგ ძალიან ხედი არ უნდა ჩაიქნიო ყოველ შემთხვევაში. შენი აზრი უნდა იყო ესე რო თქვა და უნდა დაიბირო და იბრძოლო მაგისთვის რა. ვიცი რა, ამ კითხვის დასასმელად ცოტა დრო არის გამოცდილების შენი ეტაპი, მაგრამ მაინც კითხავ, იცი რა მაინტერესებს, აი ამ პერიოდის განმავლობაში სანამ რაც ამ ინდუსტრიაში შემოხვედი რა, თუ გქონია, ნუ არ არის საჭირო სახელი გვარების ან კონკრეტული ადგილების დასახელება, თუ გქონია ასეთი გამოცდილება, სადაც მაგალითად უკმაყოფილო იყავი თვითონ დამოკიდებულებით დაუშვათ, აი ცუდი გამოცდილება თუ გქონია ამ სფეროში რა. ცუდი გამოცდილება გქონია, კი, იმიტომ რომ ჩემი აზრით მარტო მე არ ვარ მსგავსად, ძალიან ბევრი არტისტი არის და ბევრი არტისტი ვიცი და მსმენია, ნუ რაღაც ნუ არ დავასახებ კონკრეტულად ადგილებს, ყოფილა რაღაცა ისეთი დამოკიდებულება, აცივი ან რაღაცა ისე გიდგებიან, რომ აი სიყვაზე ახალი ხარ და რაღაცა ისე გიდგებიან, ნუ საპორტი არ არის არტისტის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მით უმეტეს ახალბედა არტისტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საპორტი, იმიტომ რომ როცა ახალბედა ხარ, შესაბამისად შეცდომების მეტია, უფრო მეტად ნერვიულობ, უფრო მეტად მიგავს გულთან ყველაფერი და ნუ აი რაღაცა ეს მომენტები არის და ზოგადადაც საპორტის მხრივ სამწუხაროდ მოვიკოჭეთ და საპორტის მხრივ ძალიან ზოგადია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ამ სფეროს პირიქით წაადგება და არტისტებს წაადგებათ ისევ, იმიტომ რომ რაც უფრო მეტად მიდის საპორტი და რაც უფრო გვერდში უდგახარ შენ სხვა არტისტს, მოტივაციას იმატებს, რაღაცა სიტყვაზე სადღაც დეითინგის, სადღაც ხარი და უჭირე, უფრო იზრდება და უფრო თვითდაჯერებული ხდება არტისტიც. ცერა ეს თემა მინდა რომ ცოტა უფრო გავშალოთ. აი ჩემს მაგალითს გეტყვი, მე არ მინდა რომ მაგალითად ჩემი პოდკასტში არ გამოჩენილი ქმედება წინ დამხდეს ცუდად და ნუ რადგან მე ვსაუბრობ ამ თემებზე ზოგადად და მე დავიწყე ამ საკითხებთან შეხება ასე საზოგადოებასთან მიმართებაში, ბარემ მე თვითონ იქნები ეს ადამიანი, ვინც ამ კონკრეტულ თემას ასე აღნიშნავს სხვა კუთხით. მაგალითად იყვნენ არტისტები, რომლებსაც უნდათ პოდკასტში მონაწილეობა, მაგრამ მე დავაკენსელე ერთი მიზეზის გამო. იმიტომ რომ პირველ რიგში მე არ მომეწონა მათი Instagram feed-ი, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ მაგალითად
როდესაც ხარ არტისტი და გინდა რომ ანუ არტისტი როდესაც ხარ უკვე ცდილობ რომ გაყიდვადი პროდუქტი შექმნა შენი ხელხები შეფუთვე. კი. მაგრამ როდესაც მაგალითად შენ ხარ ჩემს ადგილზე და მეგწერე რომ ცი რა მოდი პოდკასტში მომწვი. ამის საფუძვლები ხომ უნდა არსებობდეს. ანუ ერთია რომ შეიძლება კარგ მუსიკას სტაჟე წერდე, ქმნიდე და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც შენ ამისთვის არაფერს არ აკეთებ. ორი ვარიანტია. ერთი ან არ იცი როგორ გააკეთო. ან უბრალოდ არ გინდა რომ გააკეთო, ხო? ნუ ეხლა არ მინდაში ესე პირდაპირ აი არ მინდა რომ ინსტაგრამი მქონდეს, მაგას არ გულისხმობ, ხო ხვდები რა? ანუ არ ფიქრობ მაგაზე და არ ზრუნა. ნუ იყო ისეთი შემთხვევა, სადაც მე ავუხსენი, ვუთხარი რა იყო ამისთვის საჭირო, თუნდაც პოდკასტში მონაწილეობისთვის, ანუ ჩემთვის მაგალითად მნიშვნელობა იმას არ აქვს, რომ შენ შეიძლება საერთოდ არ გქონდეს არც ერთ დეიცე დაკრული. და არ გიცნობდეს ხალხი. მაგრამ შენს ინსტაგრამზე ან სოციალურ გვერდზე რო შემოვალ, ის რაც შენ მოგწონს, აი მაგალითად მუსიკას წერ, ხო? ხომ შეიძლება რომ საერთოდ არავინ არ ყავდეს, სანაცნობო წრი არ ყავდეს, ანუ ადამიანები ვართ და შესაბამისად ყველას სხვადასხვანაირი ცხოვრების ფორმა და ზომა გვაქვს, ასე რომ ვთქვა რა. თუ მე უნდა ვიყო ის ადამიანი, ვინც შენ უნდა დაგასაფორთოს და სხვებს უნდა უთხრას, ვინც ამ ინდუსტრიაში უკვე არიან, რომ იცით რა, ეს კარგი ადამიანია, კარგი მუსიკოსია. მე ამისთვის რა მჭირდება? მასალა, რომელიც ამ ყველაფერს აჩვენებს ამ ხალხს, ხომ ასეა? ანუ არის რაღაც მომენტები ამ ქვეყანაში, რაც მაგალითად საჭიროა რა და ჩემი აზრით დამწყები არტისტისთვის პირველი საფორთის საკითხი ნებისმიერი განათლებული ან ამ სფეროში გარკვეული ადამიანისგან ის უნდა იყოს, რომ მინიმუმ სწორი რჩევა მისცეს ამ ადამიანს რა არის ამისთვის საჭირო. იმიტომ რომ მაგალითად მე მის მაგივრად ვერ დავდგები და სტუდიაში ვიცეც ვერ ჩავწერე, რომელსაც მე ინსტაგრამზე გამოვაქვეყნებ. ანუ მე კი ჩავწერ, მაგრამ იმას ვარ ვიტყვი, რომ ეს სვისი დაკრულია, რაღაც მაგდა, ეს ხო აბსურდია. შედეგად ანუ თუ მსგავსი კომუნიკაცია მოხდება, ბევრმა არ იცის, აი საკუთარი ზოგი ასოციალური ადამიანია, ხო ხვდები რა, ჩაკეტილი ცხოვრობს და შესაბამისად აი დიალოგიც უჭირს მაგალითად შენთან რა. და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ თვითონ აი ემოციურად სწორი მიდგომა პირველ რიგში არის ნებისმიერი დამწყები არტისტი იქნება თუ რა საქმესაც არ უნდა აკეთებდე, ის ვინც შენზე უკეთიცის ეს ყველაფერი, როგორ მოგაწვდის ამ ინფორმაციას და როგორ აგიხსნის ამ ყველაფერს, ამას აქვს პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი დატვირთვა, იმიტომ რომ ამის მერე ხდება ნებისმიერი რაღაცის სწორად კეთება. შენ თუ გაქვს სწორი ინფორმაცია, აქედან გამომდინარე მე უკვე იცი როგორ უნდა იმოქმედო. ის უკვე შენზეა დამოკიდებული ამას ასე იზამ თუ არ იზამ. ხო და აი ეს მინდოდა რომ თან ამ დიალოგში ამეხსნა, იმიტომ რომ მე მაგალითად მქონდა ერთ-ერთ ადამიანთან, ბუქერთან კომუნიკაცია. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბჭყალებში მე არ ვიყავი დამწყები არტისტი და მე წლების განმავლობაში ვაკეთებდი ბევრ რაღაცას, უბრალოდ ცხოვრებაში სხვადასხვა ეტაპები იცვლება და ნუ მეც ჩემი ცოტა სხვა ცხოვრების სტილი მქონდა რა. და შესაბამისად არ ვჩანდი არც სცენაზე, არც ვუკრავდი, არც არაფერი. ხო და აი ეს ემოციური მომენტი, რაც ამ ადამიანისგან მივიღე დასაწყისში ამ განახლების დროს, ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. ანუ ეს იყო კიდევ ერთი ამადასტურებელი ფაქტი იმისი, რომ რაღაცას სწორად ვაკეთებდი რა. ხო და ვფიქრობ, რომ ამ ადამიანებისთვისაც აი ეს ჩანსაღი კომუნიკაცია, ეს ბუქერი იქნება, კლუბის მენეჯერი იქნება თუ ნებისმიერი სხვა, ძალიან მნიშვნელოვანია. თუნდაც ჩემი მსგავსი პროექტებისგან, თუნდაც ფესტივალებისგან და ვფიქრობ, რომ ეს მიდგომა და ეს ადამიანამდე სწორი ინფორმაციის მიტანა ძალიან ბევრ რამეს შეიძლება ცვლიდეს, როგორც ადამიანის ცხოვრებაში, ისე თუნდაც შენს ბიზნეს ინტერესებში, იმიტომ რომ რამდენად ბევრი ადამიანი საუბრობს შენს კაი ტიპობაზე, ეს განსაზღვრავს უკვე რეალურად შენს საქმეს, სადაც ბიზნესს ეხება საქმე. მე მაგალითად შენს ბევრ სეტსაც მოусმინე, ვუყურე როგორი დამოკიდებულება გაქვს ადამიანების მიმართ, ანუ ვხედავ რომ შენ არ ხარ ადამიანი, რომელიც რაღაც მხოლოდ ასე ოღონდ საქმეში იყოს ტიპია, ხო ხვდები რა? ანუ აკვირდები მაგალითად აი ეს crowd control-ი, ადამიანების ემოციები და რაღაცები და რესპექტ ამისთვის, იმიტომ რომ ერთი წლის კვალობაზე ამ ყველაფრის ამ დონეზე ათვისება მე ვფიქრობ, რომ თუ ძალიან მაღალი ლეველია რა, ძალიან დასაფასებელია, იმიტომ რომ ბევრს ერთი წელი მარტო იმაში ჭირდება, რომ ანუ ეს სცენასთან უბრალოდ მუშაობა გამოიმუშაოს, რა ქვია, ენერგია, რომ აი შიშით არ იდგეს, ხო ხვდები და შენ უკვე იმდენი რაღაც იცი და ისე აკეთებ ამ ყველაფერს, რომ ხედავ, რომ შენ თვითონ ერთობი გსიამოვნებ ეს ყველაფერი და ძალიან კარგი არის და ნუ მე არ ვარ რაღაც ზედონის არც არტისტი და არც ისე პერსონა, ხო ხვდები, რომ ესე ძალიან
შეგიფასო, მაგრამ მე პირადად მომწონს როგორც ერთ-ერთ ინდივიდს და ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი და ეს მიდგომა შორს წაგიყვანს ცხოვრებაში რა. ამას არ გეპირფერები, რაღაც ამის გამო არ გეუბნები, ჩემი პირადი აზრი არის, არაფერი ამის იქით რა. მაინტერესებს შენი სამომავლო გეგმები თუ აპირებ მაგალითად პროდიუსინგით დაკავდე ან რამე შეცვალო შენს კარიერაში განვითარების კუთხით რა. კი, თავისთავად ჩემი აზრით პროდიუსინგი არის უნიშნულოვანესი ფაქტორი არტისტის კარიერაში, იმიტომ რომ რაღაც სხვა ეტაპზე გადადიხარ და სიტყვაზე სხვა ლეველებისკენ მიისწრაფე, ესე რომ ვთქვა. რაღაცა მეტი გინდა გლუს ამას რაღაცა განსხვავებულსი იმის გარდა რომ რაღაცა დაუკრა, გამიქსო, ესე რომ ვთქვა უხეშად და მინდა დაწყებას ვაპირებ უახლოეს მომავალში მით უმეტეს ვიცი მე რა მუსიკას მომწონს, რასაც უკრავ, ძალიან მიყვარს და მინდა რომ რაღაცა ისეთ მუსიკა შექმნა, რაც შეესაბამება ზუსტად იმას, რასაც უკრავ. მნიშვნელოვანი ეტაპი იქნება ჩემს ცხოვრებაში და რთული იქნება, ვიცი რომ არ არის მარტივი, მაგრამ არ მიშინია სირთულეც და პირიქით, რადგან ამ სფეროში ვარ და რადგან რაღაცა მიზნები მაქვს და გეგმები მაქვს, ჩემი აზრით მაქსიმუმ უნდა გავაკეთო კიდეც ამისთვის და ესე რომ ვთქვათ, შენი თავი არ უნდა ამოწურო. ანუ სულ უფრო მეტი და მეტი უნდა გინდოდეს და რაღაც პროდიუსინგის მერე რაღაცა სხვა ინტერესები გაგიჩნდეს. ეხლა ამ ეტაპზე არ მაქვს სიტყვაზე live performance-ის მიმართ რაღაც ინტერესი და ურთულესია და ძალიან დასაფასებელია პლუს ამას live არტისტები, მაგრამ პროდიუსინგის მერე live performance-ის მიმართ გამიშთეს რაღაც ინტერესი და ესე ეტაპ-ეტაპ გაიზარდოს მოთხოვნილებების და მისნების. ლუკა, რა მინდა გითხრა, იცი, ჩვენ პოდკასტამდე საუბრობდით რაღაც კონკრეტულ საკითხებზე და ძალიან საინტერესო თემას შეეხე. აი ამ ხარისხს კონკრეტულად ამ ინდუსტრიაში რა ფუჭებს ზოგადად? ან მარტო ეს რაღაც გაფუჭებაზეც არ არის. აი როგორ წარმოგიდგენია შენ რა არის აქ მაგალითად შესაძლებელი? მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბევრმა თქვას, რომ აი ერთი წელია უკრავს მაგალითად, აი რატო შეიძლება თვლიდეს, რომ რამე შესაძლებელია, ეს ინდივიდუალური გადამოსახედია და შესაბამისად აზრთა პატივისცემა ყველგან უნდა იყოს ჩემი აზრით. ყველა თავისი აზრი აქვს, რა თქმა უნდა. სულ 10 წელი იყოს გასული და რაღაც წონეზე ავიდე თუ მოხდა ეგეთი რაღაცა. მაინც ვიტყვი და მაინც რაღაცა იქნება, ესე რომ ვთქვათ, გასაკრიტიკებელი და კრიტიკა არ არის ცუდი, ანუ ბევრი ცუდად იღებს. სამწუხაროდ კრიტიკას, მაგრამ ჯანსაღი კრიტიკა კარგი არის და აუცილებელიც არის, იმიტომ რომ რაღაცა ყოველთვის იქნება შესაძლებელი, რომ თუ მეტი და მეტი გვინდა და თუ გვინდა რომ უფრო და უფრო წინ წავიდეთ და ანუ ეს სფერო განვითარდეს და მეტი გასაგანი კონდეს, შესაბამისად ჯანსაღი კრიტიკაც უნდა იყოს, როგორც კარგი მხარეები უნდა აღინიშნოს, ისე უნდა აღინიშნოს უარყოფითი მხარეებიც და მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ ხშირად წავაწყდი მე ჩემს ირგვლივაც ძალიან ბევრი ადამიანი, როცა ბევრი არტისტი იჩაგრება ისეთი, რომლებიც ძალიან კარგ მუსიკას ქმნიან, ძალიან კარგ მუსიკას უკრავენ, კარგ კონტაქტს ამყარებენ მსმენელთან და ესე რომ ვთქვათ, ენერგიას იზიარებენ, ის რაც საჭიროა. მაგრამ რაღაცა ახლობული თემა ეს ქართულ ჯიგრუპონში რაღაცა მაინც მიდის, როგორც სხვა სფეროებში არის, სამწუხაროდ ისე არის აქაც და კი, ანუ კარგია საპორტი, კარგია ახლობის საპორტი, რო ხედავ რომ რაღაცას მაგრამ რეალურად რაღაცა ასცენები არის მე რომ ანუ ის შენი ახლობელი მე ანუ თავის დონეს ვერ იგებს. ანუ გონია რომ რეალურად რაღაცა მაღალ დონეზე არის, მაგრამ იმის გამო ჩანს რომ სიტყვაზე როცა ახლობელმა აი სადღაც დააბუქა, სადღაც ესე რომ ვთქვათ, შენ გამოჩანს, შენ თუ არ იქნები ისიც არის. და არა იმის გამო რომ რაღაცა ხარისხიან მუსიკას ვის და რეალურად ძალიან ბევრი იქნეს ხარისხიან მუსიკას და ძალიან მიხარია რომ მოდიან ესეთი არტისტები და მეც ახლა მაგრამ კიდე ბევრი არტისტია ესეთი ვით შემდგომ წამოვიდა და ხშირად უსმენ ხოლმე მიყვარს ახალი არტისტების მოსმენა და ძველების თავისთავად და ძალიან კარგი გემოვნება აქვს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია არტისტისთვის, ანუ რა მუსიკას აწვდი შენ კრაუდს და
სამწუხაროა რომ ძალიან ბევრი იჩაგრება, ანუ ბევრ ადგილას თან და ეს ახლობლობის გამო ითარება. ხო, პირველ რიგში ეგ არის შესაძლებელი, იმიტომ რომ მრავალფეროვნებაც უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სულ ერთი და იგივე არტისტი, რაღაცა მომაბეზრებელიც არის და პლუს ამას ვერ გაიზრდება ეს სფერო და ვერ გაიზრდება არტისტის, ანუ არტისტი თუ არ შევიდა კონკურენციაში, კარგი კუთხით, მე არ ვიძახი რომ რაღაცა ეს. იგი რა თქმა უნდა. კარგი კუთხით ხო, ანუ პირიქით, ანუ შენთვისაც мотиваცია უნდა იყოს, რომ აი რაღაცა ამდენი კარგი არტისტი წამოვიდა და შენს უფრო მეტი უნდა გინდოდეს და მეტი უნდა ეცადო. არა იმის ხარჯზე რომ აი ვიღაცა გვერდზე ჩაწიო, რომ ანუ მე იმას ჩავხსნი და მე ამით რაღაცა წინ წავა და უფრო მე გამოვჩდები და სამწუხაროდ არიან ეგერთი არტისტები და ძალიან გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ ერთმანეთის საპორტი, რასაც უყურებ მე საზღვარგარეთ მოღვაწე არტისტებს, ძალიან დიდი დიჯეები ასაპორტებენ newcomer არტისტებს შედარებით დაბალი დონის არტისტებს რჩევებს აძლევენ, რაღაცა სიყვაზე გასთორავს და გააზიარებს რაღაცა 500,000 გამომწვევი რო ყავს ამ არტისტს, რაღაც ძალიან famous არტისტი რო არის და გააზიარებს და მაგით ასაპორტებს, რომ აი აუდიტორიას გააცნოს ეს ადამიანი. სამწუხაროდ იშვიათობაა ჩვენთან ეგ და ძალიან ცუდია ეგ მინდულა უნდა შეიცვალოს ჩემი აზრით და ამის შემდეგ უფრო და უფრო წინ წავა ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან მოქმედებს ეგ ყველაფერზე. გაითვალისწინე რომ ჩვენ ზოგადად ესეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ანუ ჩვენ საპორტი მარტო ამ ინდუსტრიაში არ გვაკლია, კიდევ ბევრ საკითხში გვაკლია. თავისთავად. ანუ ერთი და იგივე პრობლემაა ყველგან, ხვდები? უბრალოდ განსხვავებას მე რაში ვხედავ, იცი, ამ შემთხვევაში უბრალოდ რაში მინდა რომ დავინახო. ეს ინდუსტრია არის ძალიან ბევრის მთქმელი, ბევრი რამე გაუკეთებია. ბევრის სათქმელი უთქვამს, ბევრის გასაკეთებელი გაუკეთებია მათ შორის და ვფიქრობ, რომ ამ ინდუსტრიაში მოღვაწე ადამიანებმა ბევრად უფრო მეტი პატივისცემა რომ გამოიჩინონ ერთმანეთისადმი, აი შენ ლოგიკას რომ გავყვეთ, ასეთი რაღაც მოხდება, რომ თუ ერთმანეთის ხარჯზე და ერთმანეთის კონკურენციაში საკუთარი თავისგან ვითარებას არ შევწყვეთ, შესაბამისად გაიზრდება ჩემი და მათ შორის ყველა მათგანის ხარისხიც და დონეც და მათ შორის ამ ინდუსტრიის კი ბატონო, უფრო წინ წავალთ, რა თქმა უნდა. კი. იმიტომ რაც უფრო მეტი ხარისხიანი არტისტი იქნება და რაც უფრო მეტი გასაქანი გვექნება, შესაბამისად იმატებს დონეს და მოთხოვნას და თავისთავად ეს აისახება ყველაფერზე. შენი გადმოსახედიდან აი რას შეცვლიდი მაგალითად გარდა ამ მიდგომებისა, რას შეცვლიდი საკუთარი კლუბი რომ გქონდეს მაგალითად ხომ ხდება ის ზოგმა შეიძლება მოგვისმინოს და თქვას რომ კი მარტივია ასე ლაპარაკი ხომ ხდები რა, მაგრამ კლუბს ჭირდება თავისი ფინანსები, რესურსი ჭირდება და მათ შორის ჩვენაირ კრიტიკულ გარემოში, აი როგორ კრიტიკას გულისხმობ, იცი, ჯანსაღს არა. იარაღლიკურ კრიტიკას გულისხმობ, იმიტომ რომ ერთი რამე თუ შეგეშალოს, უკვე ცუდი ტიპი ხარ რა. ხო და აი მოდი კლუბების მხარეც გამიხილოთ მაგალითად აი ამ ხელა რესურს დებენ ამ ყველაფერში ხომ ხვდები წარმოიდგინე მარტო კარგი ხარისხიანი საუნდ სისტემა რომ გქონდეს აი ყველაზე მინიმუმ 150,000 უნდა დახარჯო ყველაზე ცოტას გეუბნები რა და შესაბამისად მე ამ ყველაფრის შენახვა მოვლა მათ შორის ბევრი ხარჯი არის როგორც მაგალითად ტექნიკურ საკითხში, პერსონალი და შემდეგ კლუბი საკუთარი თავის არსებობისთვის ფულს ხარჯავს მაგალითად ხომ ხვდები რა ხო და აი ის მოცემულობა როდესაც მაგალითად მე პირადად ან შენ გეუბნებიან რომ ცირა შენ დამწყები არტისტი ხარ და მე რაღაც არ მიიღირს მაგალითად შენთან ურთიერთობა აი რას ხედავ აქ რა შეიძლება რომ იყოს და რატო შეიძლება რომ იყოს ისე როგორც შენთვის სწორად იქნებოდა მადლი იცი რა არის ანუ ძალიან რთული საკითხია და რაღაც მომენტში მაინც ისე ვიბრუნდებით, რადგან წელან ვისაუბრეთ, რომ ბუქერები ვინც არიან, ნუ მე უფრო თითქოს იმას საუბარი, აქცენტს აკეთებენ მაინც გამოსვლი კადრებზე. ანუ newcomers არ ვეხები რა, ანუ შეიძლება რაღაცა 2 წელი, 3 წელი კონდეს გარკვეული გამოსვლება, მაგრამ შანსის მიცემაზე აქვს საუბარი. ანუ რთული, ანუ მაგ ნაბიჯის გადადგმა უჭირთ, ესე რომ ვთქვათ რა, ანუ ცუდად არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ ну ესე ჩანს და ну რასაც ვხედავ იმას ვიძახი რომ ანუ უჭირთ რაღაცა მაგდან ბიჯის გადადგმა რომ აი მოდი რაღაცა ახალი დავბუქოთ რაღაცა ну ახალი სახე გამოვაჩინოთ შანსი მივცეთ ძალიან ბევრი არტისტია ვისაც
დიდი crowd იყავს ესე რომ ვთქვათ, საკუთარი. ესეც დადებითად იმოქმედებს უზე, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი გაყვება, პლუსი ყოფი ადამიანები მოისმენენ და რაღაცა განსხვავებული შევა, ანუ იმ კლუბშიც. და ნუ რაღაცა უფრო მრავალფეროვანი სახე მიეცემა. პლუს ამას ფინანსების კუთხით ვიცი რომ ბევრ კლუბს ფინანსურად რაღაც რთული პერიოდები აქვს და ძალიან სამწუხაროა და ძალიან დიდ შრომას დევს ბევრი ვიცი და რთულია ესე რომ ვთქვათ დღეს კლუბი რო შეინახო, იმიტომ რომ ძალიან დიდ ფინანსებს მოითხოვს და ჩემი აზრით უფრო მეტი უნდა იყოს კერძო პირების და კომპანიების ჩართულობა იმაში, რომ დააფინანსონ, იმიტომ რომ საზღვარგარეთ ძალიან ბევრი კლუბი და ადგილი ისეთი, რომელსაც ძალიან ბევრი სპონსორი ყავს, გაზრდილია, ესე რომ ვთქვათ, ინტერესი და ჩემი აზრით ამ სპონსორებით და კერძო პირების მოზიდვას იმით უნდა განაპირობებდეს, რომ რაღაცა შეიცვალოს ისე რომ გავიზარდოთ, ანუ ზუსტად იქ მივდივართ ისე და იმ ადგილს უბრუნდებით, რომ წინვა წავიდეთ. ხო, ანუ ის დეტალები რაც განვიხილეთ, აიგენილოს შეიცვალოს, რომ რაღაცა უფრო მეტი დაინტერესა, ანუ დონე რო გაიზრდება და უფრო ხალხისთვის უფრო მიმზიდველი იქნება, მრავალფეროვანი იქნება, უფრო მოიმატებს მოთხოვნა, შესაბამისად დაინტერესებაც უფრო დიდი იქნება. ლუკა, რა მინდა გკითხო, ესეთ შეკითხვა მაქვს შენთან. მესმის ყველას უკმაყოფილება, მათ შორის მეც ბევრი რამით ვარ უკმაყოფილო და როგორც არტისტი და რაღაც პოდკასტის წამყვანი, ბევრჯერ ყოფილ ვარ რაღაცების წინააღმდეგი, მაგალითად რაღაცებით უკმაყოფილო. მაგრამ მიუხედავად ჩემი უკმაყოფილებისა, მე ვიცი მაგალითად მოქცევის წესები. შენი აზრით არტისტებს კლუბის ადმინისტრაციის, გარემოს და ადამიანების მიმართ გვაქვს თუ არა წესები, რასაც არ უნდა გადავიდეთ და უნდა ვიცოდეთ, როგორ უნდა იქცეოდეს მაგალითად ნორმალური არტისტი, ეს არ აქვს მნიშვნელობა წლების გამოცდილება ექნება ამას თუ დამწყები არტისტი იქნება, პირველი საფუძვლები რა არის ამ კარიერაში, რაც უნდა იცოდე. თავისთავად, ანუ მოქცევის წესები, ანუ მარტო არტისტებს არ ეხებათ, ანუ ზოგადად ჩვენი ცხოვრების წესი უნდა იყოს ეგ, რომ ადამიანებთან გქონდეს ისეთი დამოკიდებულება, რაც სწორია, ანუ ელემენტარული გამარჯვების ფორმა, გასაუბრების ფორმა, სამწუხაროდ არიან ისეთი ადამიანები, ვინც ვიღაცას ზევიდან უყურებენ, ვიღაცას ესე რომ ვთქვათ არ კადრულობენ და გამარჯვების ხმა არ უნდა და აი ესეთი რაღაცეები ძალიან ცუდია, რამდენადაც შეიძლება კარგი არტისტი იყოს, შეიძლება იმდენად პიროვნულად ძალიან დაბლა იყო და ეგეთ არტისტი ჩემ თვალში არაფერს არ წარმოადგენს, ანუ არ არის აქ მარტო მუსიკა, პირველ რიგში ადამიანები დაიწყება ხო ყველაფერი. ჩემი აზრით არ აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერ ადამიანთან უნდა გამოირჩეოდნენ იმ ადამიანობით და იმ თვისებებით, რაც სწორია და ელემენტარული რაღაცა გაუღიმო და გამარჯობა უთხრა თბილად და ნუ რაღაცა ერთი-ორი სიტყვა გავცვალო ისე როგორც შეგვეფერება, ანუ ეს იქნება კლუბის სტაფის წევრი, არტისტი, უბრალოდ crowd-ის მომემეწევი არ აქვს მნიშვნელობა, ანუ თავარია რომ დამოკიდებულება ისეთი ქონდეს, რომ მერე იმ ადამიანმა არ თქვას, რომ აუ ამას რაღაცა თავში აფავარნი ესევიდან გვიყურებს და იმასევიდან უყურებს და ესა უნდა იყოს ხელოვნურად გაკეთებული, რა უნდა იყოს ბუნებრივად, რაც თავარია, იმიტომ რომ ხშირად არის, რომ რაღაცა თავს იკატუნებენ და რაღაცა ეპირფერებიან ერთმანეთს და ეგ ძალიან ცუდია რა. სამწუხაროდ. აი დეითზე მისვლიდან უკან სახლში დაბრუნებამდე, სანამ შენ მაგალითად როგორც არტისტი მოცემული კლუბის თუ ფესტივალის ლოკაციას დატოვებ, სამი რამ მითხარი, რა არ უნდა გააკეთო, რომელიც არტისტის ან ადამიანის მოქცევის წესებში არ ჯდება. მაგრამ მათ შორის უფრო მეტად არტისტის, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ დეითზე შენ ხარ ის ადამიანი, ვის გამოც მოვიდა ხალხი, ხო? შენ უნდა შექმნა იქ კონკრეტული მუსიკა, გარემო და ეს ემოცია მათ უნდა მისცე შენ. აი სამი რამ მითხარი, შენით რა არ უნდა გააკეთო. პირველ რიგში მე ძალიან მიყვარს და ძალიან ვაფასებ, როცა არტისტს კარგი ურთიერთობა აქვს crowd-თან. ანუ კარგი დამოკიდებულება აქვს და არ არის ეს მოვალეობის მოხდის მიზნით. არ უნდა იყოს მოვალეობის მოხდის მიზნით პირველ რიგში იქ ყოფნა. ანუ შენ შედიხარ ურთიერთობაში სვენელთან და სვენელი შემოდის შენთან ურთიერთობაში. არ უნდა იყოს პირველ რიგში ეგ დამოკიდებულება, რომ აი მოვალეობის მოხდის მიზნით მე მოვედი, დაუკარგე და აბა წავედი, ხო? ანუ
ეს ერთი. კი ბატონო. მეორე აუცილებლად უნდა დაასაპორტოს სხვა არტისტები, იქ ყოფი. ქონია მეც პირადად შემთხვევა, რომ რაღაცა ორმავზე ყოფილა რაღაცა საწყისში და მოსულა რაღაცა არტისტი და არაფერი რა გეგონება არის გახარ, რო არ შეგიმჩნევს, ასე რომ ვთქვათ. უნდა უშუალო გული წარმატებები რა თქმა უნდა და დაასაპორტო მინიმუმ პატივისცემის ნიშნად რა. მეორე და მესამე ზოგადად კლუბში და არ აქვს მნიშვნელობა კლუბი იქნება ფესტივალი ნებისმიერ ადგილას ზოგადი წესები რაც არის არტისტს უფრო მეტი მოგეთხოვება ანუ რაღაცა ისეთი საქციელი უნდა გააკეთო რომ ცუდად გამოჩნდა იმიტომ რომ სიტყვაზე ძალიან დიდი კრაუდი იღურებს და ხედავს და რაღაცა უხამსია უნდა გააკეთო რაღაცა ისე უნდა მოიცე იმიტომ რომ სამწუხაროდ არ დავასახელებ ხა ისევ ბევრმა იცის უკვე იყო რამოდენიმე შემთხვევა ხა საქართველოში როცა რავი ტანგებით იდგნენ არტისტები და გახთილები და რავი არაფერში არ ჩდება ეგეთი რაღაცა ტანგებით იდგნენ ჩემი აზრით ძალიან ბევრს ნიშნავს რომ ანუ ელემენტარული პატივისცემა არის ისევ იმ ადგილას სადაც ხარ ადამიანების და შენი თავის. და ეგეთი რაღაცები ჩემი აზრით თუ მაგალითად თვითონ ადგილი განსაზღვრავს რომ შეიძლება იდგე ასე. რა ვიცი მე ეჭვება საქართველოში რომელიმე ადგილიდან სამწუხაროდ იყო ეგეთი შემთხვევები, მაგრამ ის თვითონ ადგილის მინუსიც არის და მაგას დიდი ხანი არც უწერია თავისავად, იმიტომ რომ არსებობს ეგეთ რაღაცას, რომ გასაკანი მიეცეს. ამ შემთხვევაში რომ აი კონკრეტულად დაჟე ხალხი შეიძლება და მსგავსი პერსონაჟისგან იყოს იქ მისული არის ეგეთი, ვიცი, ანუ ეგეთი ადამიანები სამწუხაროდ რომ ანუ იმის გამო მიდიან, რომ აი ვიღაცა გახთილია და ანუ რაღაცა სხვა ინტერესები აქვს რეალურად და არ აქვს ის ინტერესი, რომ აი მუსიკას მოусმენ და ადამიანებს შეხვდები და რაღაცა კარგ ემოციებს გავუსვლით ერთმანეთში. ეგ მიდგომა არ აქვს და ეგ სიყვარული არ აქვს მუსიკის მიმართ და ანუ სამწუხაროდ ბოლო წლებში ძალიან ხშირი არის ეგეთი შემთხვევები და არტისტი რო ხარ შენ თავსაც პატივი უნდა ცე მსმენელსაც და იმ ადგილსაც სადაც ხარ იმიტომ რომ მით უმეტეს საქართველოში ძალიან დიდი შრომაა ჩადებული და ძალიან ბევრი ისეთი არტისტი ყოფილა ჩამოსული რომელიც რა ვიცი ბევრი ფესტივალი და ადგილი მართლა ინატრებდა და შეშურდებოდა და აქედან გამომდინარე ელემენტარული რაღაც წესები უნდა იცოდე რომ აი არ უნდა გაიხადო და არ უნდა გაშიშვდე და ამას თავი დავანებოთ გაშიშვებას რაღაცა ისეთი უხამსი არ უნდა გააკეთო რაც სულად მოხდება თვალში იმიტომ რომ არტისტი ხარ და უფრო მეტი მოგეთხოვება და უფრო მეტად ასე რომ ვთქვათ რაღაცა ძინჯად უნდა გეჭიროს უფრო თავი რა და რას ფიქრობ აი ამ წესების არ ცოდნა მან ცოდნამ და მათმა დარღვევამ შეიძლება რომ როგორც არტისტის მაგალითად შენი კარიერა დაასრულოს იმ კონკრეტულ მომენტში მოცემულ მომენტში თუ ამას საჭირო ადამიანი შეიძლება იმოქმედოს ანუ სამწუხაროდ ხდება ისე რომ ისე არის დამკვიდრებული დღეს რომ აი ესეთ რაღაცებს აიგნორებენ თუნდაც რაც ვისაუბრე რომ ანუ რაღაცა კომუნიკაციის ამბავი დამოკიდებულების ამბავი ადამიანებთან არტისტებთან სამწუხაროდ ბევრი აიგნორებს და ანუ მაინც იგივე მეორდება მაგრამ რეალურად ესე რომ შევხედოთ ძალიან ცუდია იქ და მოქმედებს მაინც იმიტომ რომ სიტყვაზე იმ რამოდენიმე კონკრეტულ ადამიანს შეიძლება არ ქონდეს პრობლემა მაგრამ ადამიანების უმრავლესობაზე მაინც უარყოფითად აისახება და რაღაცა უარყოფითად განეწყობა შენზე შენ ხედავ ჯანსაღ გარემოზე უკვე მოქმედებს და ესე რომ ვთქვათ ძალიან ბევრ ქვეყანაში მსგავს რამეზე ძალიან ცუდი რეაქცია ექნებოდა და ვიცი კიდეც და მინახავს კიდეც უნდა ხონდეთ კიდევაც რატომაც ვიდეოების მინახავს რომ რაღაცა ისეთი დამოკიდებულება ყოფილა და ძალიან დიდი აგრესია წამოსულა და სხვაზე ჩაუხსნიათ ბევრი ფესტივალიდან ადგილიდან და ჩემი აზრით სწორიც არის რა იმიტომ რომ არტისტობა გვერდზე რო გადავდოთ პირველ რიგში ადამიანობა არის და შემდეგ მოდის უკვე დანარჩენი საქმიანობაც და ასე შემდეგ შენ პიროვნება და საქციელი და ადამიანობა განსაზღვრავს ნებისმიერ შენ გაკეთებულ შენ არტისტი ხარ ხან შეცდომები ბუნებრივია და დაუშვებ ჩაუბრივი ამბავია და თავარია რომ აი იმ რაღაცებს არ გადაუხვიო რაც ადამიანური არის თორე ანუ შეცდომებზე სწავლობ და შეცდომებზე რაც ადამიანებად გვაქცევს შეცდომებზე სწავლობ შეცდომებზე ვიждები და ეს ბუნებრივი არის და უშეცდომო ადამიანი რა ვიცი არ არსებობს და პირიქით ამ შეცდომების კარგი არის და რაღაცა სხვა კუთხით დაინახავ შენ სტილს და უფრო მეც იმუშავებ ზუსტად იმ შეცდომის აღმოფხვრაზე რა სამომავლოდ წაგადგება და ესეთი დეტალები ჩემი აზრით არ არის პრობლემა ანუ რაც უფრო ძველი შეცდომას უშვებ ბუნებრივია კარგია მაგრამ
ესეთი დეტალები მაინც არ მოხდება მსმენელს და იმყოფ ადამიანებს ისე თვალში, როგორც შენი აი ეს ქმედება, რომ რაღაცა ცუდი დამოკიდებულებით იყო ადამიანებთან. ნამდვილად. ლუკა, მაინტერესებს ჩვენზე მინდა გითხო, რა ვიცი, რასაც ფიქრობ, თუ რამე შენთვის როგორ გითხრა, შესაძლებელი არის თუნდაც ჩვენზე. მოკლედ, შენი რეალური აზრის მაინტერესებს ჩვენთან მიმართება შენ რატო გადაწყვიტე, რომ ჩვენს პროექტში მიიღო მონაწილეობა? პირველ რიგში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ აკეთებს პროექტს და ძალიან მიხარია, რომ ესეთი ადამიანები მუშაობენ ამ პროექტზე და ძალიან დასაფასებელია. და პლუს ამას ძალიან დიდი სიახლეა და ანუ მე სანამ ეს პროექტს შექმნით, მაგამდეც მქონდა რაღაცა ჩემ თავთან საუბრები და ანუ ჩემს უგუნყოფ ადამიანთანაც, რომ რატო არ იქნება რაღაცა ისეთი პროექტი, რაც დაეხმარება ამ ინდუსტრიას და რაღაცა განსხვავებული შემოვა, რაღაცა ისეთი საუბრები იქნება, რაც დადებითად ასახავს ამ ყველაფერზე, ანუ რაღაცა კრიტიკა იქნება, რაღაც კარგი ნიუანსების განხილვა იქნება და ეს ძალიან მოქმედა და ძალიან კარგია და ძალიან მიხარია, რომ ეს პროექტი შეიქმნა და ჩემი აზრით აუცილებელი და მნიშვნელოვანი იყო ამ სფეროსთვის მით უმეტეს დღეის გათვალისწინებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი რაღაცა ცუდისკენ შეიცვალა და ამ ყველაფერზე ღიად უნდა იყოს საუბარი, იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება სწორზე დადოს, ვიღაცა შეიძლება რაღაცა ხმა მოიგოს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს რაღაცა 1-2 ადამიანის, ეს უნდა იყოს მასობრივი და მასობრივი სახე უნდა მიეცეს. და ზუსტად მაგას იძლევა ეს პროექტი, რომ ანუ ღიად საუბრობ, ხალხი ნახულობს და დაინტერესებაც უფრო იზრდება და შესაბამისად, ჩემი აზრით, იმ პრობლემებზე რაც გვაქვს, დადებითად იმოქმედებს. ალბათ იცი, რომ ჩვენ Monolith Records-ი მხოლოდ პოდკასტი არ არის. ეს არის პირველი საწყისი ნაბიჯი იმისთვის, რომ ადამიანებთან გქონდეს პირდაპირი კომუნიკაცია და გარდა ამისა, ჩვენ გვექნება კონკრეტულად ივენთების სერია, ფესტივალი და ჭალებში, რომ ვთქვა, სეკრეტ რეივები, ოღონდ აქ ძალიან არ გავშლი საკითხს, იმიტომ რომ როგორ გითხრა, მინდა რომ რაღაც სურპრიზად დავტოვო. მაინტერესებს შენ გახდებოდი თუ არა პირადად ჩვენი დახურული community-ის წევრი და პატარა იდეას გეტყვი, ჩვენს community-ში ვერ მოხდება ვერავინ, ვინც პიროვნულ ნორმებს არ აკმაყოფილებს, ანუ შენ ფულს გადაიხდი თუ ვინმეს მეგობარი ხარ, სულ რომ ჩემი მეგობარი იყო, თუ ამ community-ისთვის ხარ შეუსაბამო, მეგობრობა, მაგრამ ამის იქით დასრულებულია ამ საკითხზე ჩვენთან საუბარი. იმიტომ რომ მე მინდა ასეთი გარემოს შექმნა, სადაც არ იქნება არც ქართული ჯიგრული პონტი, არც შენი მეგობრობა, არც ახლობლობა, არც ეს გამიკეთე და მე ამას გაგიკეთებ და არც რაღაც ბილეთები ან საწევროს ფული ან რაღაც მსგავსი. ანუ ეს არ იქნება კონკრეტულ ბენეფიტებზე არსებული community, ეს იქნება community, სადაც ყველა ვერ მოხდება და ყველა ვერ იქნება. იქნება ჯანსაღი, ის რაც რეალურად ჯერ არ გვაქვს ამ ქვეყანაში. ესეთი რაღაცები ადრე უფრო იყო ხოლმე, სანამ რამოდენიმე არა, უბრალოდ 1-10 წელი გავიდოდა რა. იმიტომ რომ ადრე ბევრად უფრო სხვანაირად აფასებდნენ მუსიკასაც, ერთმანეთთან დამოკიდებულებასაც და აბსოლუტურად სხვადასხვა შეხედულებების მქონე ადამიანები ერთად მშვენივრად ატარებდნენ დროს. და დღეს ეს მოცემულობა ასე არ გვაქვს. ანუ თუ ფულს იხდი, ოკეი, როგორი შეხედულებაც არ უნდა გქონდეს, რა პრობლემაა. მაგრამ მე ეს დამოკიდებულება მაქვს მხოლოდ ამ საქმის გარეთ. ანუ კი ბატონო, რა შეხედულებისაც გინდა იმის იყავი, მე შენთან პრობლემა არ მაქვს, მაგრამ ეს არის ჩემი. და აქ უკვე წერტილი, ანუ ჩემსაში შენ უფლება არ გაქვს, რომ გადმოხვიდე. ანუ ხომ ხვდები ისიც, ზუსტად ისე ჟღერს, რომ ანუ სადაც შენ თავისუფლება იწყება, იქ მთავრდება ჩემი, ხო ხვდები და ზუსტად იგივე იქნება აქ, ოღონდ აქ ბევრად უფრო მეტი და მაღალი დონის და მაღალი ხარისხის ფილტრაცია მინდა რომ იყოს, ვიდრე ნებისმიერ სხვა ადგილას რა. ფული არ არის ამ შემთხვევაში ინტერესი, იმიტომ რომ ფული როგორ კეთდება, ისედაც ძალიან კარგად ვიცი და შესაბამისად ეგ ყველაფერი თავის ადგილას არის. რას ფიქრობ, აი ეს იდეა თუ მოგწონს და იქნებოდა თუ არა მსგავსი ადგილის ნაწილი? კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როცა მუშაობ ხარისხზე და როცა ფიქრობ იმაზე, რომ რაღაც განავითარო და წინ წაწიო და არ იყოს ეს რაღაცა
იმ ადამიანების თავში შეყრა რომელიც სიტუაზე ერთი წრე რო აქვს ტრიალს იმიტომ რომ შენ უკვე ახალი ადამიანები შემოყავს რაღაცა შანსაზე სხვა არტის რომელსაც შეიძლება სხვები ვერ ამჩნევდნენ ან ამჩნევდნენ მაგრამ იმ დონეზე არა რა დონეზე უნდა ამჩნევდნენ ძალიან კარგია და სასიხარულოა და ესეთი პროექტები რაც მეტი იქნება უკეთესი არის რა თქმა უნდა ჩემი აზრით ნებისმიერი არტისტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან მიმზიდველი არის აღნიშნული პროექტი არ ვიტყოდი უარს ძალიან და ძალიან საინტერესო რაც ვიცი საინტერესო პროექტი ჩანს ძალიან და ეჭვით ამეპარება იმიტომ რომ ამ პროექტიდან დაწყებული უკვე წარმოდგენა გექნება როგორ შეიძლება გაგზავდეს დანარჩენი რაღაცა სიახე და იმას კი წინასწარ უბრალოდ საუბარში რო არ ჩამბეთვალოს ну ნათქვამს ანახი ჯობია და ჯერ ორი თვე და ერთი კვირა რაც ვარსებობთ და კიდევ აი ნახევარი წელი გვაცხადეთ იმიტომ რომ ზოგადად საქმეს დრო ჭირდება შესაბამისად ეტაპობრივად ყოველ თვე თუ სადმე რამე მინუსია ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ყველაფერი შევცვალოთ და დავხვეწოთ და უკეთესი გავაკეთოთ ეს წოვის არის მეგეც მიდგომა საჭირო რასაც ვაკეთებთ შესაბამისად ესე რაღაც გავაბუქო რაღაცები ეტაპობრივად თვალს გვადევნებთ როგორც ხედავ და შენს ნახავ მათ შორის რა და როგორ შეიძლება და რა როგორ იქნება არ ვიცი ვფიქრობ რომ საკმაოდ კარგი შეხედულებები გაქვს ბევრ საკითხზე მგონია რომ საკმაოდ კარგი დიალოგი შედგა დღეს ვიმედოვნებ რომ ჩვენი პროექტი შენს მუსიკალურ გზაზე არ ვიცი ვერ დაგიკონკრეტებ მე რას შეცვლის მოიამ თუ რამე შეცვლის შენთვის უკეთესობისკენ გამიხარდება იმიტომ რომ მინდა რომ ნებისმიერ ადამიანს ვისაც რეალურად ეკუთვნის თავისი ადამიანობიდან თავისი საქმიდან გამომდინარე ან მე მხოლოდ ერთ დეტალს არ ვუყურებ რა ვუყურებ შენს შეცდომებსაც შენს მუსიკასაც შენს კარგ გაკეთებულსაც და შესაბამისად თუ შენში არსებობს რაღაც კარგი რაც არ არის დასაკარგი მაგალითად ჩაჯდა რა რითმით აქედან გამომდინარე რა ვიცი ჩემი საფორთი როგორც შემიძლია ყველა ადამიანს ისე ეკნება მე არ ვარ მიკერძოვებული ადამიანი და მით უმეტეს დღევანდელობაში როცა ძალიან იშვიათია ესეთი ადამიანები ვინც სხვას ასაფორთებენ და სხვაზე ფიქრობენ და ამ სფეროზე ფიქრობენ მართლა ძალიან სასიხარულოა და რამდენადაც ისინი გასაფორთებენ შენ სულ იგიჩნდება რომ უფრო მეტად დაასაფორთო ეს ადამიანი და ძალიან მიხარია ვფიქრობ კარგი დღე გამოვიდა კარგი დიალოგი შედგა ძალიან ბევრი წარმატება მინდა რომ გისურვო ასევე სამომავლო გეგმებში მოცემულ მომენტში კარიერაში და ჩვენ შესაბამისად რამე გვერდში დგომოთ თუ იქნება საჭირო ჩვენი პროექტიდან ალბათ კი იცი უკვე რომ ჩვენ ამაზე უარზე არ ვიქნებით და არ ვიცი ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ ასევე კარგი იყო შენთან საუბარი ძალიან სასიამოვნო დაგემშვიდობებით მეგობრებო ეს იყო ლუკა ლომჯარია ვფიქრობ კმაყოფილები ხართ თქვენს დღევანდელი დიალოგით შევხვდებით შემდეგ გადაცემაში